ჩარლი ჩაპლინის წერილი ჯერალდინას. ახლა ღამეა, შობა ღამე. ჩემს პატარა ციხე-სიმაგრეში ვაბჯრო მეციხოვნე მძილს მისცა თავი. სინავ შენს დაძმას, დედა შენსაც კი ჩაეძინა. შენ შორს ხარ ჩემგან. მაგრამ დაეთვალისჩინი წამერთვას თუ ახლაც ამ წუთში შენ პორტრეტს არ უმზერდე. ის აქ არის, აქ მაგიდაზე. ჩემს გულთან ახლოს, შენ კი სად ხარ? შორს. ზღაპრულ პარიზში, ელისეს მინდვრობის თეატრში დიდებულ სცენაზე ცეკვავ. ხომ კარგად ვიცი ეს, მაგრამ მაინც წყნარი ღამის მდომარებაში თითქოს ცხადად ჩამესმის შენი ნაბიჯების ხმა. ხედავ შენს თვალებს, ზამთრის გაბნეული ვარსკვლავებივით რომ კი აფობენ. ამ ლამა სპექტაკლში ხანდახან სპარსელი დატყვევებული მზეთუნახავის როლს ასრულებ. იყავი მზეთუნახავი და იცეკვე. იყავი ვარსკვლავი და იკაშკაშე, მაგრამ თუ კი მაყურებლის მადლობამ და აღტაცებამ დაგათროს, თუ მორთმეული ყვავილების სურნელებამ თავბრო დაგახვიოს, განმარტოვდი სადმე კუთხეში და ჩემი წერილი წაიკითხე. ორი მიუგდე მამა შენის ხმას. მე მამა შენი ვარ ჯერალდინა. მე ჩარლი ჩაპლინი ვარ. ჩარლი ჩაპლინი. იცი, რამდენჯერ დამითენებია შენ სასთუმალთან. სულ პატარა ზღაპრებს გიყვებოდი. ხან მძინარე მზეთუნახავის, ხან ბოროტი გველეშაპისას. ხოლო როცა ჩემს ბებერ თვალებს ძილი წამოეპარებოდა, დავცინოდი მას და ასე ვეუბნებოდი. დამშორდი, მე ჩემი გოგოს ოცნებები მეზმანებიან. მე ვხედავდი შენს ოცნებებს, ჯერალდინა. ხედავდი შენს მომავალს, შენს დღევანდელ დღეს. ხედავდი სცენაზე მოცეკვავე ასულს, ცაზე მოფარფატე ფერიას. მესმოდა როგორ ლაპარაკობდნენ ხალხში. ხედავთ ამ გოგონას, ერთი ბებერი კლოუნის ქალიშვილია. არ გახსოვთ ჩარლის რომ ეძახდნენ? ჰო, მე ჩარლი ვარ, ბებერი მასხარა. დღეს შენი ჯერია. იცეკვე. მე ფარტხუნა დაკონკილი შარვლით ვცეკვავდი. შენ კი პრინცესას სამოსიგ მოსავს. ეს ცეკვა და ტაშის გრიალი ნელ-ნელად საში აქ ტყორცნის. გაფრინდი იქით. მაგრამ ხანდახან მიწაზე დაეშვი. შენ უნდა ნახო ხალხის ცხოვრება. იმ ქუჩის მოცეკვავეებისა, შიმშილისაგან დაოსებულნი და სიცივისაგან ათრთოლებულნი რომ როკავენ. მათი ხვედრი მეც მიწვნევია ჯერალდინა იმ ჯადოსნურ ღამეებში. შენ რომ ჩემს ზღაპრებთან ერთად იძინებდი, მე არ მეძინა. დავყურებდი შენს გულის ფეთქვას და ჩემს თავს ვეკითხებოდი. ჩარლი, თუ ეს ხლაპი შენ ოდესმე გაგიცნობს? შენ მე არ მიცნობ, ჯერალდინა. იმ შორეულ ღამეებში უამრავ ზღაპარს გიყვებოდი, მაგრამ ჩემი ზღაპარი არასოდეს მეამბია. ისიც ძალიან საინტერესო ზღაპარია, ჯერალდინა. ზღაპარში მშიერი ხალხის ამბავია მოთხრობილი. ლონდონის ღატაკთა კვარტალში რომ მღეროდნენ და ცეკვავდნენ. მერე კი მოწყალებას აგროვებდნენ. აი ჩემი ზღაპარიც. ეს კიდევ რა? მე გამოცადე შიმშილი, უსახლკარობა, დამამცირებელი ტკივილი მოხეტიალე მსახიობისა და მასხარისა, რომლის მკერდში მობობოქრე სიამაყეს სამოწყალოდ გადაგდებული მონეტებით უნდა დაეშრო ოკეანე. მაგრამ მაინც ცოცხალი ვარ. ცოცხლებზე კი მუდამ ცოტას ლაპარაკობენ. შენ ჩემი გვარისა ხარ, ჩაპლინი. ლამის ნახევარი საუკუნის მანძილზე ეს გვარი მთელ დედამიწას აცინებდა. მაგრამ სიცილი რა იმასთან, რაც მე მიტირია, ჯერალდინა. სამყარო, სადაც ვცხოვრობთ, მარტო ცეკვისა და მუსიკის საუფლოროდია. ჯერალდინა. შუაღამისას იმ დიდებული დარბაზიდან რომ გამოხვალ, დაივიწყე შენი მდიდარი თაყვანისმცემლები, მაგრამ არ დაგავიწყდეს. ტაქსის მძღოლს ცოლის ამბავი რომ გამოგკითხო. შეიძლება ცოლი ფეხმძიმედ ყავს და იმის ფული არა აქვს, რომ მომავალი პირმშოსთვის საფენები იყიდოს. თუ ასე ადექი და ჩაუდე ფული ჯიბეში. მე ბანკში ნათქვამი მაქვს, ეს ხარჯები გაგისტომრონ. სხვას კი ყველას მუდამ ზუსტად გადაუხადე. დროდადრო მეტროში ჩადი. ავტობუსითაც იარე და ფეხითაც.
დააკვირდი ხალხს, ქვრივობლებს შეხედე და თუნდაც დღეში ერთხელ მაინც შენს თავს უთხარი, მეც ერთ-ერთი ამათგანი ვარ. დიახ, შენ ერთ-ერთი იმათგანი ხარ, ჩემო გოგონა. ხელოვნება სანამ ცაში ასაფრენად ფრთებს უბოძებდეს ადამიანს, ჯერ ფეხებში ურტყავს. როცა დგებიან წამები იმისა, რომ მაღლდები, მაშინვე გადის სცენიდან. პირველივე ტაქსი დაიჭრე და პარიზის გარეუბნებს მიაშურე. მე კარგად ვიცნობ ამ უბნებს. იქ იხილავ მოცეკვავე ქალიშვილებს შენსავე მსგავსთ, შენზე უფრო ლამაზებსაც კი. შენზე უფრო გრაციოზულებსაც, შენზე ამაყებს. შენი თეატრის პროჟექტორების თვალის მომჭრელ ელვარებას იქ ვერსად ნახავ. მათი სცენის პროჟექტორი მთვარეა. დააკვირდი. აბა კარგად დააკვირდი. შენზე უკეთ ხომარ ცეკვავენ. გამოტყდი ჩემო გოგონა, ცოტას როდი შეხვდები ისეც, ვინც შენზე უკეთესად ცეკვავს, ვინც შენზე უკეთ თამაშობს. და ეს გახსოვდეს, ჩარლის ოჯახში არასოდეს ყოფილა ვინმე ისეთი ხეპრე, რომ მეტლისათვის უკმეხი სიტყვა ეთქვას, ან სცენის სანაპიროზე მჯდარი მათხოვრისთვის დაეცინოს. ჩარლი წავა ჯერალდინა და შენი ცოცხლებ. მე არ მინდა ოდესმე სიღატაკი გამოსცადო. ამ წერილთან ერთად გიგზავნი ჩეკის სიგნალს. ხარჯე რამდენსაც მოისურვებ, ოღონდ 2 ფრანკს რომ დახარჯავ შენს თავს უთხარე, მესამე მონეტა ჩემი არ არის თქო. იგი ეკუთვნის ვინმე სხვას, უცნობს, ვისაც ის 1 ფრანკით სანატრელი აქვს. მისი პოვნა არ გაგიჭირდება. საკმარისია მოინდო. ამ უცნობ ხატაკებს ყოველ ნაბიჯზე ნახავ. ფულზე იმიტომ ველაპარაკები, რომ კარგად ვიცი ამ დემონის მაცდური ძალა. ჯერალდინა, მე დიდხანს გამოვდიოდი ცირკში და მუდამ შიშით შევცქეროდი ბაგირზე ასულ ჯამბაზებს. მაგრამ აი რა მინდა გითხრა, ჩემო გოგონა. ადამიანს ძირს მყარ ნიადაგზე უფრო ადვილად შეიძლება ფეხი დაუწდეს, ვიდრე ჯამბაზს იმ ვერაკ თოქზე. შეიძლება ამ საღამოს თვალი მოგდაცოს ბრილიანტების ელვარებამ და მაშინ შენი დაცემა გარდაუვალია. შეიძლება დადგეს დღე და უცხო პრინცის მშვენიერმა სახემ დაგატყვევოს. ამ წუთიდან შენ უცადი, მუშაითი ხარ. გამოუცდელებს კი ბაგირი მუდამ ხალატობთ. ნუ გაყიდი შენს გულს ოქროსა და სამკაულისთვის. იცოდე, ყველაზე დიდი ბრილიანტი მზეა, ის კი ჩვენ და საბედნიეროდ ყველას ერთნაირად დაგვნათის. ხოლო როცა ჟამი დაგკარგავს და სიყვარული გეწევა, მთელი გულით შეიყვარე შენი რჩეული. სამშაო ძნელი გაქვს, ვიცი. სხეულს ციფრიფანა აბრეშუმის ნაჭერი გიფარავს. ხელოვნების სახელით სცენაზე შეიძლება შიშველიც გამოხვიდე, მაგრამ იქიდან კიდევ უფრო უმციკლო და შემოსილი უნდა დაბრუნდე. მე ბებერი ვარ და შეიძლება ჩემი სიტყვების ასაცილოდ ჟღერს, მაგრამ მაინც ასე მგონია. შენი შიშველი სხეული იმას უნდა ეკუთვნოდეს, ვინც შენს გაშიშვლებულ სულს შეიყვარებს. რა ვუყოთ მერე თუ ჩემი შეხედულება ამ საკითხზე მოძველებული გამოჩნდება. ჯერალდინა, მე მინდა მჯეროდეს, რომ ეს შობაღამე სასწაულის ღამეა. მინდა რომ მოხდეს სასწაული და შენ მართლა გაიგო ყველაფერი, რაც შენთვის მინდოდა მეთქვა. ჩარლი დაბერდა ჯერალდინა. ადრე თუ გვიან თეთრი სასცენო კაბის მაგიერ შავებში უნდა გამოეწყო და ჩემს საფლავზე მოხვიდე. ახლა არ მინდა გული გატკინო, მაგრამ ხანდახან სარკეში ჩაიხედე. იქ მე დამინახავ შენს ზარღვებში ჩემი სისხლი ჩქეფს, ჯერალდინა. მე მინდა რომ მაშინაც კი, როცა ჩემს ზარღვებში სისხლი დინება შეწყვეტს, არ დაევიწყო მამა შენი ჩარლი. მე ანგელოზე არ ყოფილი ვარ, მაგრამ მუდამ ვცდილობდი ადამიანი ყოფილიყავ. კოცნი ჯერალდინა, შენი ჩარლი.